მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემს YouTube არხზე უკვე მესამე ვიდეო და ამიტომაც, როგორც გითხარით, შემდეგი ვიდეოს შემდეგში, ანუ მესამე ვიდეოში ვითამაშებ უკვე ელანგერს მეთქი. ამიტომაც დღეს უნდა ვითამაშო მე ელანგერი თქვენთან ერთად და ამიტომაც მიყურეთ ბოლომდე და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ სხვადასხვა ვიდეოები, ჩემი PUBG-ს ვიდეოები, FIFA-ს ვიდეოები და სხვადასხვა ვიდეოები. ახლა რომ შევა ეგრევე დავიწყებ თამაშს და შემდეგი ვიდეო უნდა გადავიღო უკვე FIFA-ზე. ვინც არ იცით, FIFA არის ფეხბურთი. ძალიან მაგარი თამაში არის. შემდეგში გადავიღებ FIFA-ს და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. როგორც კი დავდებ YouTube-ზე ვიდეოს, ჩემს TikTok-ზე გადადით და ანუ ჩემს TikTok-ზე გადადით და ნახეთ, როდის დაიდება ჩემი შემდეგი ვიდეო. როგორც მაწერია YouTube-ზე, ისევე მაწერია TikTok-ზეც და გადადით და ნახეთ თუ როცა დაიდება ხოლმე ჩემი ვიდეოები. ჩემი კლასელი მიეკავდა და არ შეიმჩნიოთ, ბოდიშით. ოი, ეს მაქვს დაყენებული, ბოდიშით. ეხა დავაყენებ უკვე ტელეფონი რამდენი 12 მაგათ არა უშავრად, დავაყენოთ რანკი და უი, კრისტალს ვიღებ, ჯერ გავხსნი ამ კრისტალს და მერე გავსტარტავ. თუ ჩვენი უკვე დაიწყო თამაში, მაგრამ არა უშავრად, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ რომ გამომიწეროთ და დაალაიქოთ ვიდეო. მაშინ დავიწყოთ ეხლა უკვე თამაში და როცა შევა დაგიბრუნდებით. შევიდა უკვე, თავიდან დასაწყისში ცოტა ჭედავს ხოლმე რო შევდივარ და მერე გაიმართება ხოლმე. მოდი ამას აი აქ დავაყენებ, რომ ხელი არ შემიცალოს ახტომაში და ესეთ რამეებში. ხო, ვაშლები გვაქვს, მაშინ მოდი ვისროლოთ. ხო. ერთხელ დონატორს ჰქონდა თოფი აღებული და ანუ გავდანე. ანუ გავდანე რა, ანუ დანით მოვკალი რა. და მაშინ მოდი მე ეხლა ჩავფრინდები ბორქუსთან და ავიყვან ბორქუსს. ვინც არ იცით ბორქუსი, ბორქუსი არის, ანუ რობოტი არის და მეხმარება თამაშის მოგებაში. თუ ვინმე მესვრის ქვებს ესვრის და თუ ცოტა სიცოცხლე მაქვს, ამაჰილებს ხოლმე და რო დავინოკო, ფეხზე ამაყენებს რა. მოდი ხმა გამოვთოთ, რო არა მჭირდება. და აი ერთი კაცი უკვე ჩადის, ამიტომაც უნდა მივასწრო. მიდი ეგ პონჩიკში მიდის. გადი პონჩიკში. ის დიდი ხე. აი მგონია რომ ამას რო გადავალ იქ იქნება მეთქი და აი ერთხელ მისვლა უნდა დავაპირო, მისვლა მინდა რა. მაგრამ ანუ აზრი არა აქვს, მაინც გინდ მივიდე. აუ ეს ადგილი კაია. აქ ვიცი უკვე სადაც არის ბორქუსი და პირდაპირ ბორქუსთან ჩავალ თუ კარგად მახსოვს. რომ იქ არის კი, ზუსტად მახსოვს. აი აქ არის ჩვენი ბორქუსი. აი რობოტს ხედავთ? აი აქ. თუ რობოტს ხედავთ, ეგ არის ბორქუსი. ის დამეხმარება, მაგრამ თუ სადმე ისეთგან არა ვარ, რომ ახლიდან გავცოცხლდე, ეგრევე მოვკვდები და ბორქუსი ვერ გამაცოცხლებს. ამიტომაც შემდეგ ბორქუსიც მოკვდება, ანუ როცა ამაჰილებს, ეს მაძლევს თავის სიცოცხლეს. დროებით ეს ტოფი გვქონდეს და თავის სიცოცხლეს მაძლევს და თავის ანუ სიცოცხლე აკლდება. მაგრამ მერე თავისით აეჰილება ხოლმე, აეჰილებს ხოლმე და ისევ აქვს ხოლმე ბოლომდე შევსებული სიცოცხლე. ანუ ესე კარგად მეხმარება ბორგუსი და ანუ ძალიან კარგი არის, ვინც PUBG-ს ახლად თამაშობთ, აი მაპზე ნახეთ, ანუ ახატია რობოტი რა. აი პირველი ნომერი სადაც არის, ხო ხედავთ, აი ზუსტად რაც მანდ ხატია, მანდ ჩაფრინდით და აიღებთ ბორქუსს. ოღონდ უნდა მოძებნოთ რა. და რომ მოძებნით, რომ იპოვნით, შეგიძლიათ უკვე აღება. აუ ეს კარგი რაღაცაა, პარაშუტი არის, პარაშუტი მეთქი. ანუ შემიძლია რომ მაღლა ავფრინდე რა, ანუ ანუ როგორ ვთქვა, ანუ პარაშუტივით არის რა. მაღლა მაფრინავს. აბა რა სკოუპები მიყენე. კაი, მარტო იმას მიყენია, მაგრამ მოდი ეს ჩამოვიტანოთ. ორი x მომწონთ დამიწერეთ, ანუ მე არ მომწონს. 3x მომწონს, 4x, 6x და 8x. მხოლოდ ეს სკოუპები მიყვარს მე. ეხლა ცოტა გზისკენაც გავალ, რომ იქნება რამე მანქანა ვიპოვნო და წავალ შემდეგ სქულში. აქეთ წავიდეთ, მაინც ცოტა სქულისკენ წავიდეთ და გზად თუ რამეს ვიპოვნით, წავალთ იმით სქულში და მეჩვევს ბორგუსი. აი ეხლა ვატყობინე ბორგუსს, ანუ ვოუ. მოიცადეთ. უპს. Law goes on the road. აი. აი აქ help რო წერია, აი სადაც არის გაყვითლებული, მაგას რო დავაჭერ, მაშინ ის იქნება, რა ქვია, ამაჰილებს და ეხლა სადაც არის ყვითლად, მანდ უკვე დამეფარება. კაცი. ორი წამით ესე უფრო ადვილია. ვაფშე მეორეს გადმომივყავ, ხო ის კაი სკოუპი მაქვს. აქედან უკვე ახლოა რაღაც მინდა. ეხა მოვკლა. Law goes on the road. დავნოკე. ერთი ტყვია მაგ და ბარემ მაგ ერთი ტყვით გადავდე. გამოიწი ბორქუს. უი. ო არ მომოდა რა დაიმოკატა. მოდი ამ თოფს ავიღებ, ამ თოფით კარგად ვთამაშობ. ეს თოფი მიყვარს, ეხლა რაც ავიღე. ვა! წითელი ზონა. მე ეს გაყვითლებული მაქვს რა და მაგიტომ მიჩვენებს ესე. ამაში არ დავფრინდი ამ ორივე კაი თოფი მაქვს და მოდი სკოუპს მაინც ავაყენებ. მალე მომცილდეს ეს წითელი ზონა, რომელიც გაყვითლებული მაქვს მე და მომცილდეს რა, რო გაქრიბა უკვე წავალ. გავალ აქედან. იმიტომ რომ აქ ეგრევე მოვკვდები. ვერ დავიმოკლები, რომ ბორქებმა ამაჰილოს. სადმე არის ვინმე? არა. წავიდეთ მაშინ. და ვიპოვნოთ ეხლა მანქანა, რომ წავიდე სქულში. ტრასაზე რომ გავალ უკვე იქნება მგონი რამე მანქანა და იმედია რომ მანქანას ვიპოვნი და მალე მივალ სქულში. იქ სქულში არის შუაში ერთი ყვავილი და იმ ყვავილში ის ის ყვავილი არის და იმ ყვავილს რომ მოვკლავ, ანუ ყუთი იქნება გაიხსნება, უნდა გავხსნა მე და რო გავხსნი, შემდეგ იქიდან უკვე შეიძლება ამოვიდეს ან M24 ან AVM ან AMR შეიძლება P90-იც ამოვიდეს, ანუ ეგ არ ვიცით რა თოფი ამოვა რა, ანუ რამე რო ამოვა ეგ ვიცი. თან სქულში ძალიან ბევრი ყუთები არის და იმ ყუთებიდან შეიძლება რომელიმეზე გამიმართოს. აი, ორი წამით. ეხა ბორქუსი ამაჰილებს, უყურეთ. ბორქუს ამაჰილე. მოდი. ამაჰილე. აი სიცოცხლეს უყურეთ, ამეჰილა და ამაჰილა და თვითონ დააკრდა ცოტა. მაგრამ ეგ არაფერი, თავისით აიხილებს. ეხლა რაც შეიძლება უნდა ჩავადგათ და მალე მივიდეთ სქულში და ის ყვავილი ვინმემ არ მოკლას. მაგრამ იქ ყვითელი ზონა, რა ყვითელი მე რო გაყვითლებული მაქვს, სულ მასე მგონია წითელი ზონაა და არ დაგვეცეს და არ მოგვხსნას მანქანიდან. ეს მანქანა აქ რატომ შედის? პატარა გასასვლელია და ვერ შევა რა. და ეხლა რომელ ყვავილზეც გეუბნებოდით, განახებთ. Porkos on the road! შენი შევიდეთ სახლში. გახსნეს უკვე. აი რო გითხარი შეიძლება დამეცეს მეთქი, ვერ დამეცა. მოვკვდი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. ამ ყვითელ ზონას ცოტა გადავურჩი, მაგრამ მერე ვეღარ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. აბა ყველას გემშვიდობებით და იმედია რომ გამომიწერთ და დამილაიქებთ ვიდეოებს, იმიტომ რომ ჯერ სამი გამომწერი მყავს და იმედია რომ გამომწერები მომემატება და აი დიდი თხოვნა მექნება რომ ანუ დამილაიქოთ ვიდეოები და გამომიწეროთ რა, ეს არის ჩემ არხზე მესამე ვიდეო. ამიტომაც დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ყველას გემშვიდობებით და ნახვამდის.